გამარჯობათ მეგობრებო. მოკლედ ჩემს ტურბოზე მაქვს ცეპლენის პრობლემა. ფრიქციონები შევცვალე, ახალი დავაყენე Broxis heavy duty springs. ანუ ზამბარები შევცვალე, ძლიერი ზამბარები დავაყენე თავის ფეისერებით, როგორც წესია ეგრე. მაგრამ პირველ მეორე სიჩქარეში საბურავი ბუქსაობს, მესამე სიჩქარიდან ცეპლენია ბუქსაობს. ხო და ეხა მაქვს ეჭვი, რომ ეგრეთ წოდებული jadder plate ანუ 2004-2005 ZX-ათებს აქვთ ეგეთი jadder plates ეძახიან, რომელიც ეხმარება, ანუ როგორც ეგრეთ წოდებული პლავაიუში მახავი კივით არის. ეგ ეხმარება სტარტისას და დრაგზე ძალიან კაია. აქვს ასევე 600-იანებს, მაგრამ უკვე ახალ ZX-ათებს ეგ აღარ მოყვება. ხო და ბევრი ფიქრის შემდეგ მე ვფიქრობ, რომ ეგ უნდა ამოვაცალო. ეგ jadder plate, ეხლა მივალ პარკინგზე და გაჩვენებთ როგორ გამოიყურება და მაგისმაგივრად უნდა ავაწყო ჩვეულებრივ რკინის პლეიტებით. ხო და მერე საერთო სიმაღლე შემეცვლება. ეგეც დასარეგულირებელი მაქვს. მე საჩალიჩო გვაქვს ეს რა. აუ სულ შემეშვი რა, ჩაქუჩით დაგინაყავო რა, სუფათურებ ხელებს მოტოსო. კიდე აღმოვაჩინე კონდენსატი. მაგრამ ეგ დიდი ალბათობით როცივა ზამთარია და ის არის რა, რომ ვათბობ ისე არ დავდივარ, ალბათ მაგის კონდენსატი იქნება გამისკდა და გული. ზურა შემეშვი. ჩემი ძველი ცეპლენი არის ზურასთან რა და რო ამოეთრევა სამსახურში. ჩავიდე და ავიღო იქიდან steel plate და შევცვალო ეს jadder plate გაჩერა და ვიღალე. просто ძალიან საინტერესოა მთელი ეს პროცესი. აი ხა მივალ იქ პარკინგზე მივალ და პარკინგიდან ჩაგერთვებით გაჩვენებთ როგორ გამოიყურება ეს jadder plate. აი ეს არის jadder plate. ხო და ამას უნდა გავაჯმეინოთ. ხო და ვნახოთ რა გამოვა. სამედი და 6. სამედი და 6. სუნდა იყოს. 53 და 6-ია ზუსტად. აი, 53 და 6. მოკლედ ცეპლენია ავაწყე ახალ კარზინაზე, ძველი ისევის, ძველი რა, ალბათ 100 კილომეტრი იქნება გავრილი ფირფიტებს. დავაყენე Broxis heavy duty ზამბარები.
გაჩვენებთ როგორია მოხსნი და ერთ წელს და დავაყენებ. აი ესეთია. აქვს ეს ფეისერი. უფრო ძლიერად დააწვის. ეს არის heavy duty. ძლიერი. ამის შემდეგ არის მწვანეები, extra heavy duty, რომელიც დიდი ალბათობით ქალაქში არ გამოდგება. მხოლოდ დრაგზე. აი, ხელები ვარ გავიზეთიანოთ. ნუ ეს ზამბარა ბევრად ხისტია ვიდრე ქარხნული. ეგ არის ვიცი, დარეკილია. აი ამ კბილებს აი რო აწვება სტარტისას რა, ეს არის ალუმინი, ეს კარზინა და ეს ფირფიტები რო აწვება ამ კბილებს ესე იკეთებს ეგრეთ წოდებულ ჩაღრმავებებს, ნუ რა ქვია, არ ვიცი რა ზუსტად, ნუ ჩაღრმავებებს იკეთებს და ცეპლანის გათიშვისას ვეღარ დადის ფირფიტები, ეს ჩაღრმავება უკვე უშლის და ამიტომ ძალიან ხშირია რომ ნეიტრალის პოვნა უჭირს მოტოს და კარგათაც ვეღარ თიშავს, მოჭიდებაც აღარ აქვს, უქსაობასაც იწყებს და მოკლედ ეს ჩამოსხმული კარზინების დაავადება. არის კიდე ბილეტ, ეგრეთ წოდებული ბილეტ კარზინები, კალათები, რომელიც CNC-ზეა გაჩარხული და ალბათ ამის შემდეგ მეც მაგას დავაყენებ. ნახოთ. ეხა ის დავაყენო გრიშკა. როგორ არ მინდა რომ ეს ბოლტები დავკარგო. მეგონი მომიწევს. სერინა პრავლაიუში უნდა ჩავსვათ ჯერ. ამ ცეპლარიანზე გაუქმებული მაქვს სლიპერი. ეს სლიპერი ეხმარება დაუნშიფტისას, რომ უკანა საბურავი არ გაიჭედოს. მეტად რა გამოვიდა. სტაკიც გავზომე, რაც ქარხნული უნდა იყოს, ზუსტად ეგეთია. ანუ სტაკი არის ამ ცეპლარიის ფირფიტების სიმაღლე, საერთო სიმაღლე. ამ მოდელებს აქვთ ეგრეთ წოდებული ჯეტერ პლეიტი. ანუ როგორი თემა იცი, როგორც მანქანებშია, მცურავი გადაბმულობა. იმენა ამ მოდელს აქვს რა, ZX-ში. ამის მერე აღარ აქვს, იმიტომ რომ ნუ ეკონომიკის გამო, ცოტა ძვირია მაგის წარმოება, ნუ როგორც ოფიციალური წყაროებიდან გავიგე. რომელიც ეხმარება დასტარტვისას. რომ ეგრევე ცხვირი არ ააგდოს. ჯეტერ პლეიტი. ძალიან არ მინდა გადაუჭირო. მაშინია. დინამომეტრული კლუჩი არ მაქვს. სამწუხაროდ. კაი, ეს დავაყენე, მაგრამ ეს როგორ იყო არ მახსოვს. ეს იყო აშკარად ეს. ჯერ ეს ჩავსვათ ესე იგი. ამის შეიძლება ქონდა მოიცა.
შეიძლება ჯერტის შაიბა ეს პრუჟინა იყო შკარად როგორ იქნებოდა ესე იქნებოდა ყველა ვარიანტში ესე არ იქნებოდა. ესე უნდა ყოფილიყო. ეს. შაიბა პრუჟინის ქვევით ხო არ იყო? ყველა ვარიანტში. არა, შაიბა უნდა პრუჟინის ქვევით. უეჭველი ვიცი ძმა. შაიბა უნდა პრუჟინის ქვევით. აუთან დამტანჯამის მონასტროიკამ რა. კომპიუტერი რო ქარხნულია. კი, ეგრეა, პრუჟინის ქვევით არის შაიბა. კიდევ კარგი. ამ ზაფხულს, ну გაზაფხულზე ალბათ ინტერკულერს დავამატებ. წყლის ინტერკულერს. რომ უკვე მაღალ ბუსტზე მუშაობთ. ეგარი. ეგარი და ჩეკი ხუთიანი. წესით ეყოფა რა. სანამ დარბილდა ორად ცუდი შეგრძნება. მოდი რა ვქნათ იცი ჯერ იქ ჩავსვა. მერე აქ. Მაგარის კამია. არა. ესე კი არა, ეს. ამას მე დავარეკულებ. ეს იქიდან დავარეკულებ.
12-იანი მეკონა. Კაი მორჩა შეგვიძლია ჩამოვაგდოთ. თავად ბავშვი ხო არ შევაშინე რემონტში ხარ ცეპლენია შევცვალე და თან გადავიღე რაღაცები მოი ხო და უკვე წესით ხო ხამინდა 8-იანი და 5-იანი 8-იანი და 5-იანი ხო, ბრუკის სალნიკით შევცვალე. იმიტომ ესეთიანი ბრუკამ გავუშვა და ყველაფერი გააზეთიანა. ეხლა მოვედი ზურასთან და გაჩვენებთ როგორ ფუჭდება კარზინა და რას აკეთებს ზურა.
ზურა რა საკეთებ? ატვიო წვრილი და გრძელი რაღაც. ეგ არ შეიძლება. წვრილი და გრძელიო? აუ. ზურა რა საკეთებ ზურა? შეიძლება გააპეცკოლოს და ვიღაც შავაქროთ ამას ვეღარ სტრაიკებთ. ის მომე რა. მომეცათ უკვე. ბიჭო არა ის გააფიცის ხო. ხო შენ ეს რა არის რა ხელთათმანებია მეტალურგიულში მუშაობ ჩემისაში აი ეს არის აი ისინი ფუჭდება რა ხელა ჩალრამავები ყლეობა ეს არ ვიცი რამეს შვება თუ არა, მაგრამ ესეც მოტეხილი იყო. ესთიც. უი, რა ერთი, აქაც. ეს იმუქსავებდა ბარასიზავნა. საერთოდ ამებსაც ცვლიან, დიდებს აყენებენ და მერე ადუღებენ. მაგრამ მე ჭერო, მე დამჭირდეს. ესეც შეჭმული იყო. ესეც აი მე რაც არიცით გაანებეთ თავი რა ვინახავთ თქვენ ერთი 30-ით რო გაიქცეს კაი იქნება ეხლა 17-ით გავაქციებდი მე 16. მაგრამ ეს ოლინსია ზებსაკეთებ მეტი საქმე არა აქვთ რა ეს ნიკას ხაფანგია ჩემი ხაფანგი